ჩვენ სახეში გამარტყა, მერე ასე ჩამარტყა, მერე ბეჭებში ჩამარტყა წიხლი. ახლა ბეჭებში უგნევა, წადი და დაიჭირეთ და ცემეითო. ეს კომენტარი ვენერა ხონღაძემ ფორმულა 3 ნოემბერს მისცა. ხნიერი ქალი ამტკიცებდა, რომ მასზე და მის 50 წლის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე შვილზე მეზობელმა სასტიკად იძალადა. მამაკაც სახეზე მიყენებული დაზიანებები ნათლად ეტყობოდა, თუმცა მოძალადე პოლიციას არც დაუსჯია და არც დაუკავებია. ეს კი დღევანდელი საზარელი ტრაგედიის დღეა. ვენერა ხონღაძე საკუთარი სახლიდან ყელგამოჭრილ შვილთან ერთად გამოასვენეს. 50 წლის მურთაზ მაჩხაშვილი, რომელსაც ხელზე თვით დაზიანებები ჰქონდა მიყენებული ოთახში გარდაცვლილი, დედა მიპოვა. ვენერა ხონღაძე მომხდარი შესახებ სამართალდამცველებს ჩვენება პოლიციის განყოფილებაში მისცა. საღამოს კი მიკროავტობუსი დაეჯახა და დაიღუპა. როცა ნაცემი ადამიანი და პოლიციამ ყველაფერი იცის, იცის ყველაფერი, მაშინ კანონმა კანონით უნდა იმოქმედოს. ეხლა არაფერი საჭირო, ეხლა მოკვდა კაცი, წავიდა. ვინ არ დამნაშავე? ჩემით არ მომკვდარა, მაგრამ აჰა, მოიკლა თავი. მივიდა იმ ზომამდე, მოიკლა თავი. ვიძალაბრალოთ. მართლა არაფერი არ. ხო იცნობით ახლოს? ის უკვირს. რამ მიიყვანა 50 წლის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი თვითმკვლელობამდე? ოჯახი ამტკიცებს, რომ დაღუპულებს ემუქრებოდნენ, აშანტაჟებდნენ და სისტემატურად ძალადობდნენ. დაჭიტა დავაწესეს მიზეზიც მოხდა ეგ ყველაფერი. ამ რამოდენიმე თვის ძალადობის გამო ადამიანი თვითმკვლელობამდე მივიდა. ბებია ჩემი ამბობდა, სახლზე სახლი უნდათ და ისედაც არ უყარდათ არც мама ჩემი და არც ბებია ჩემი. ადრეც გამოსახლება უნდათ. თქვენ რაც გინდათ, მაგას ვერ მოეწყებით, ვერ აძლევთ, მაგრამ მე გაგიკეთებთ მაგას თქვენ რაც გინდათ. აი თქვენ ნახავთ მართლა. ამ აუდიო ფაილი დასტურდება, რომ დედაშვილის თვითმკვლელობამდე მიყვანაში დადანაშაულებული პირი ფიზიკური ძალდობით ემუქრება ადამიანებს, რომლებიც მურთაზ მაჩხაშვილისა და ვენერა ხონღაძის ბურუსით მოცულ მკვლელობაზე საჯაროდ საუბარს ბედავენ. დაღუპული დედაშვილის ოჯახის წევრები ხელს მეზობელს, დაჩი ტაბატაძეს ადებენ. ამ ხელა ქალი ხა და მეტი მოთმინება იქონია, გაიგეშე? და რა მემართლა არ შეგეშალში? და ჩემ ოჯახის სახეს უახლებ, პირი გამოირეცხეთ, გაიგეს? პირტი იხმარეთ პირში და ისე გამოირეცხეთ, არ გცხვენიათ მაინც. სავარაუდოდ სწორედ დაჩი ტაბადაძე მიძალადა დედაშვილზე ნოემბერშიც. მას ადებდნენ ხელს დედაშვილი და ოჯახის ახლობლები, თუმცა ახალგაზრდა მამაკაცი არ დაუკავებიათ. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე დედაშვილზე ძალადობა თვეების განმავლობაში გრძელდებოდა, რის გამოც 50 წლის მურთაზ მაჩხაშვილმა ყელი გამოიჭრა, ამტკიცებენ მეზობლები. რატომღაც გადაწყვიტა, რომ ადამიანების სიკვდილამდე მიეყვანა. ერთი ეცემა შვილი ისე, რომ მართლა სიკვდილამდე მიეყვანა და 4 დღე საავადმყოფოში იყო და უტარდებოდა სამედიცინო მანიპულაციები და დედა კიდევ კარგი დაუსხლდა და სამართალდამცავებთან ფეხში შველი და პერანგი სამარა ჩავიდა საშველად. დაღუპულების ახლობლები ამბობენ, რომ მოძალადე საგამოძიებო უწყებაში მფარველები ჰყავს, მათ შორის ბიზნესმენი ვალერი გელაშვილის ძმას ასახელებენ. საზარელი შემთხვევიდან 24 საათზე მეტი გავიდა, თუმცა ტაბატაძე, რომელსაც ოჯახის წევრები ადანაშაულებენ, ამ დრომდე არ დაუკავებიათ. გამოძიება მიმდინარეობს. გამოძიება მიმდინარეობს და ყველა შეკითხვას გასაუბრებს. დაჩი ტაბატაძე, რატომ არ მიეცი პასუხისგებაში? მიმდინარეობს გამოძიება და მისცემენ პასუხისგებაში. ჯერჯერობით არ დამდგარა შედეგი. გამოძიებას მე მივეცი ჩვენება და ვუთხარი, რომ ვიდრე მსხვერპლი არ მოხდებოდა, მიეხედათ სერიოზულად ამ ამბისთვის. და ჩემი აზრი ყველაფერი დაფიქსირებულია იქ და ალბათ წაიკითხავთ, თუ საჭირო გახდება. მოუყევი, რა თქვა უნდა, რა მოხდა, საშინელი ამბავი, მაგრამ მე ვფიქრობ, თითეული ჩენგალის საზოგადოების დანაშაულია ეს. მე არ შემეხოს, არ ვიტყვი, რატომ უნდა ვთქვა. ვის დაეკისრება პასუხისმგებლობა დედაშვილის გარდაცვალებაზე უცნობია. ფაქტია გომელაურის უწყებამ გამოძიება ორი მუხლით, თვითმკვლელობამდე მიყვანისა და ავტოსაგზაო შემთხვევის ფაქტებზე დაიწყო.